არ დაუშვა შენი ქვეყნის ოკუპაცია, შეაჩერი ანექსია. Ამ ლოზუნგებით ბათუმის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტებმა სამშვიდობო აქცია გამართეს. Ათობით ახალგაზრდა რუსეთის მხრიდან საზღვრების გადმოწევის მიმართ პროტესტი ცოცხალი ჯაჭვის შეკრით გამოხატა. აღნიშნული აქციით ახალგაზრდები საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ოკუპაციის წინააღმდეგ მიმართულ აქციას გამოეხმაურნენ. დაგმეს რუსეთის მხრიდან საზღვრების თვითნებურად გადმოწევის ფაქტი, დიდსა და დვანში განვითარებული მოვლენები და იქ ცხოვრები მოსახლეობის გასაჭირზე ისაუბრეს. Სტუდენტების თქმით, სახელმწიფო მისხლთ არსებული ბერკეტები მეტად უნდა ამოქმედოს და მაქსიმალური ყურადღება გამოიჩინოს სასაზღვრო ზოლში მცხოვრები დაზარალებული მოსახლეობის მიმართ. Სტუდენტური თვითმმართველობების მიერ ორგანიზებული სამშვიდობო აქცია რამდენიმე წუთს გაგრძელდა. ჩვენ გამოხატავთ სტუდენტები, ჩვენს პროტესტს და ბათუმის მოქალაქეები დღევანდელ ვითარებასთან დაკავშირებით რაც ხდება და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ვინაიდან ძალიან ბევრი ახალგაზრდა დღეს დგას იმისთვის, რომ გააპროტესტოს ის, რაც არის მე ვფიქრობ ყველაზე დიდი შეცდომა დღესდღეობით, რაც ჩვენთან ხდება. ჩვენ კარგავთ იმ ტერიტორიებს, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის და მე ვფიქრობ, რომ ეს აქცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და მიხარია, რომ ამდენი ახალგაზრდა დღეს ერთად ვდგავართ. დღეს საქართველოს 7 ქალაქში მიმდინარეობს ასეთი სახის აქცია. ჩვენ სტუდენტები გავერთიანდით სოციალური ოკუპაციის ძინამდეგ, ჩვენ მშვიდობიანი პროტესტით გამოვხატავთ და ვიხდით ჩვენ სამოქალაქო ვალდებულებას. ვეუბნებით ყველა არაოკუპაციას, მშვიდობა ჩვენ გვინდა ტერიტორიული მთლიანობა. ჩვენ შევიკრიბეთ სამი უნივერსიტეტის წარმომადგენელი სამი უნივერსიტეტიდან და გვინდა ჩვენ ამ აქციის საფუძველზე უთხრათ საერთაშორისო თანამეგობრობას არაოკუპაცია, რომ დაინახონ ჩვენი ქვეყნის შესახებ და გაიგონ უფრო ცლად რა ხდება და როგორ ცოცავ ანექსიას აკეთებენ საქართველოს მიმართ რუსები. ჩვენი აქციის მიზანი არის მოუწოდოთ ხალხს აქტივობისკენ და გააქტიურდნენ.